რუსთავის ტაეკვანდოს კლუბი ამხანაგურ ტურნირს მასპინძლობს აზერბაიჯანიდან და საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოსული 120-მდე სპორტსმენი ქალაქში სამი დღის განმავლობაში იმყოფებოდა. ვიზიტი ამხანაგური ჩემპიონატით დასრულდა. რუსთავის ტაეკვანდოს კლუბის წევრებმა შეხვედრებში წარმატებით იასპარეზეს და საპრიზო ადგილების მოპოვება შეძლეს. ამხანაგური ტურნირი ორ ასაკობრივ კატეგორიაში მიმდინარეობდა. აზერბაიჯანიდან ჩამოსულია სამი გუნდი და საქართველოდან მდე წყალტობა და ქუთაისი ჩამოსული და ჩვენ რუსთავის გუნდით ერთად მაგათებ ამხანაგურ შეჯიბრს რა ძალიან კაია და ჩვენთან სამ დღის განმავლობაში იმყოფებოდა აზერბაიჯანიდან სამი კლუბი ერთობლივ ვარჩი ჩავატარეთ ეხლა მაგათებ ამხანაგურ შეჯიბრს